მოგესალმებით, შემომეგობრებო. ტაროს არხის გამომწერებო, ტაროს არხის სტუმრებო. დღეს მინდა თქვენთვის გავშალო ტარო საკურორტო რომანზე. ზაფხულის თვეების პროგნოზი. ნახოთ აბა როგორი იქნება, რა ინფორმაციას მოგაცვდით ტარო ზაფხულის პერიოდის საკურორტო, ეგრეთ წოდებული საკურორტო რომანის შესახებ რა ინფორმაციას მოგაცვდით, აბა ნახოთ. საკურორტო რომანი. როგორ ხედავთ ტარო? როგორ ხედავთ ტარო? ზოგადად აი ამ პერიოდში, როგორ ხედავთ, მოდი ამისათვის ოშო გვიპასუხებს ძალიან კარგად. როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? კანცავს აი ამ პერიოდში, საკურორტო პერიოდში. როგორ ხედავთ? ტაროს გაშლა აქტუალურია, როგორც ეხლა, ასევე იქნება აქტუალური ერთი თვის მერეც, ერთი წლის მერეც და ზოგადად, როცა მნახველი ნახავს მას. როგორ ხედავთ ტაროს კარტი ზაფხულის სეზონში, აი ამ საკურორტო რომანთან დაკავშირებით? თქვენ ხართ საკმაოდ გამოცდილი უკვე პირად ცხოვრებაში. ეს იყო კიმნეული გამოცდილება, როიტყვენ არ გამართლების გამოცდილება და ამ შემთხვევაში ზაფხულის პერიოდში თქვენ გექნებათ ესეთი შეხვედრა, ძალიან ისეთი როიტყვენ იმპულსური, ძალიან საინტერესო შეხვედრა და ვნახოთ აბა გამოჩნდა ადამიანი საკურორტო, ასე ვთქვათ, სეზონზე, თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდა ადამიანი, რომელიც იქნება დაინტერესებული თქვენით, საკმაოდ დაინტერესებული და ვნახოთ აბა რა პერსპექტივა აქვს ამ ურთიერთობის გაგრძელებას. უბრალოდ ჯერ მოდით ასეთი შეკითხვა დავუსვათ: ეს ურთიერთობა როგორ განვითარდება ამ საკურორტო სეზონზე? როგორ განვითარდება? აი მე ძალიან კარგად, აი ნახეთ. ისეთი გახარებული ხართ, ისიც ისეთი ბედნიერია. ისე ლაღად გრძნობთ თავს. და აბა ნახოთ, ეხლა დავსვათ ასეთი შეკითხვა. ხომ დასრულდება ეს დასვენება, ეს საკურორტო სეზონიც, ხო? აბა ნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას, როგორ ხედავს ტარო. საკურორტო სეზონზე ჩასახული რომანის გაგრძელების პერსპექტივას, როგორ ხედავს ტარო? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ტარო საკურორტო სეზონზე ჩასახული რომანის გაგრძელების პერსპექტივას? გამოჩნდა პირდაპირ მამაკაცი პლიაჟზე, უდარდელი, აწყობილი კარიერული საქმით, კმაყოფილი თავისი თავით და აგრეთვე ისეთ რა არის, ძალიან ისეთ ფანტაზიებშია ეს პიროვნება, ფანტაზიებში, რომ ყველაფერი კმაყოფილია თავისი ცხოვრებით, ასე ვთქვათ, კმაყოფილი, მაგრამ
მაგრამ დიდ ხიბლშია ის ჩავარდნილი, პირადად იმ პიროვნებაზე ვამბობ, ხიბლშია ჩავარდნილი ეს პიროვნება. შეიძლება სადღაც აი ეს გაუწყდეს ისეთი ბაგირი, ისეთ დროს, როცა მას წარმოდგენაც კი არ ექნება, ასეთ დროს შეიძლება გაუწყდეს. და ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით, თუ თქვენ შეხვდებით ასეთ პიროვნებას, გთხოვთ აი ესე, ისე კი არა რომ აი ტარომ ესე, ტაროლოგმა ესე თქვა და რაღაცა, თუ თქვათ რეზონირდეს აი ესეთი სიტუაციის პიროვნება, ხო, აი ამ ეს ინფორმაცია თუ რეზონირდა იმ პიროვნებასთან, რომელიც თქვენ შეხვდებათ, აი ძალიან ისე ტექნიკურად, დიპლომატიურად უთხარით, რომ ძალიან ფრთხილად იყავი, შენ რომ გაქვს ესეთი მდგომარეობა დღეს, რომ ხარ ესეთი წარმატებული, ფრთხილად იყავი, შეიძლება იყო ხიბლში, შეიძლება მოგივიდეს ზედმეტი და ეს ყველაფერი ხუხულასავით დაინგრეს შენ ცხოვრებაში, ამიტომ მეტი სიბრძნე გამოიჩინე. აი ესე რო უთხრათ მას რაღაცა ესეთი გაფრთხილების იმითი ნიშნით. რაც შეგეხება თქვენ ამ პიროვნებასთან, თქვენ ამ პიროვნებას ძალიან კარგად გაიცნობთ, თქვენი სულიერი მდგომარეობა არის უფრო ბევრად მაღალი, ვიდრე ეს პიროვნება. თუნდაც ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში არ შემორჩეს, ხომ, აი რო იტყვენ კუროდის ეს დასვენების პერიოდი დამთავრდება, დასრულდება ყველაფერი და ყველანი რო ვრუნდებით ხოლმე სახლში, ხო? თუ ეს ამ პიროვნებასთან თქვენ ურთიერთობა თუ არ გაგრძელდა, ხო? ყოველ შემთხვევაში თქვენ ამაზე გულით არ დაგწყდებათ, იმიტომ რომ თქვენ მას იქვე კარგად შეისწავლით ხუთი თითივით რო იტყვიან. იქვე და აქ ჩანს თქვენი ცოტა არ იყოს იმედგაცრუება ამ პიროვნებაზე. იცით რა, ეს თვითონ იმ პიროვნებას სულაც არ უნდა რომ ვთქვათ თქვენ იყოთ ესე იმედგაცრუებული. უბრალოდ აი თქვენ აღმოაჩენთ ამ პიროვნებაში იმ თვისებებს, აი იმ დაბალღირებულებებს, რაც თქვენთვის არის მიუღებელი. გესმით? თქვენ ამ ურთიერთობიდან გამოდიხართ აი გამარჯვებული რო იტყვიან უფრო მაღალ დონეზე. და რომ არა საკურორტო რომანი, თქვენ არც კი გაიხედავდით ამ პიროვნებას დაუშვათ აი ჩვეულებრივ ყოფით დღეებში, რომ ყოფილიყო, აი მაგათაც სამსახურში რო გაგეცნოთ, შეიძლება არ დალაპარაკებოდით. მაგრამ ნუ ეხლა კურორტზე ხდება ხოლმე ასეთი შემთხვევები, რო იტყვენ გართობის რა. და აი ჩათვალეთ ეს ურთიერთობა ერთ-ერთ რო იტყვიან აი თავის შექცევა ეს თქვენ ცხოვრებაში, გართობის რაღაც მაგდაგვარი და ერთგვარად გამოცდილების მიღებაც თქვენ წარმოიდგინეთ. ერთგვარად, რა თქმა უნდა, ყველაფერი რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში, ეს ყველაფერი ჩვენ სულიერად გზრდის რაღაც განსაკუთრებული, ეს არის გამოცდილება, რაღაცა ცხოვრებისეული რაღაცა გაკვეთილია, ხო? ანუ აი თქვენც შეგხვდებათ აი ასეთი ამდაგვარი პიროვნება. კიდევ აქ რა შეიძლება? მოდით ეხლა მაინტერესებს მე ზოგადად აი ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, რა გრძნობები ექნება ამ პიროვნებას აი იქ კურორტზე დასვენების დროს, რა გრძნობები გაუჩნდება თქვენს მიმართ, მისი ჩანაფიქრები, მისი ინტერესი, ხო საინტერესოა, ხო? აბა საინტერესოა მართლაც, რომ ვნახოთ რა გრძნობები გაუჩნდება თქვენს მიმართ აი კურორტზე. ეს არის საკურორტო რომანი, ხო? ვნახოთ. ესე იგი, მიმდინარეობს საჯარო გაშლა ოშო ცენტარო იშლება ასეთ თემაზე, საკურორტო რომანი, ზაფხულის თვეები. აბა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის ძალიან დიდი. აი ნახეთ, როგორი დაინტერესებულია ეს პიროვნება თქვენით. ძალიან კარგად გრძნობთ თავს ერთად, ბედნიერად, კარგად. მაგრამ რა არის იცით, ინარჩუნებს მაინც თავის რაღაცა აი დისტანციურობას ეს ადამიანი. თავისი სამყარო აქვს მას შექმნილი უკვე თავისი სამყარო. როგორც ხედავ, ეს ისვენებს, ეს პიროვნება აქ უბრალოდ რომ ისვენებს და ის მზად არის ასეთი საკურორტო რომანისთვის. შეიძლება ითქვას, ამისთვისაც არის წასული ის იმ კურორტზე. Ну, რომელიც ხო ხვდებით ახლა, მე ამას საუბრობ მომავალში, რომ ეს მოხდება. ხო, ეს პიროვნება აი ამისთვის არის წასული, რომ ნუ გადააყოლოს გული, განიმუხტოს, ცოტა რაღაცა სხვა სიტუაციაში აღმოჩნდეს და მშვენივრად ახერხებს კიდევაც, მშვენივრად ახერხებს.
რაც შეეხება თქვენით, ის მართლაც მოსწონხართ მას თქვენ. აი ეს პერიოდი, რაც იქნებით ერთად, მოსწონხართ, რა თქმა უნდა. მოხიბლულია თქვენით. აბა ვნახოთ. პერსპექტივაზე თუ ფიქრობს, მისი ფიქრები თქვენთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაზე. მისი ფიქრები თქვენთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივაზე. აბა ვნახოთ. ეს არის პროგნოზი საკურორტო რომანის შესახებ ზაფხულის თვეებში. ესე იგი, აქ ამოვიდა პერსპექტივა, რომელსაც გეტყვით მხოლოდ ერთი შეკითხვის დასმის მერე. მე მაინტერესებს ეს პიროვნება, როგორ ხედავს და ამ პიროვნებას, როგორც უცოლოს, როგორც დასაოჯახებელს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ეს პიროვნება, ეს მამაკაცი დაროსთვალი დანახული, დასაოჯახებელია თუ დაოჯახებული. აბა ვნახოთ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი. აბა ვნახოთ, დასაოჯახებელი თუ დაოჯახებული. დაოჯახებული მამაკაცი ჩანს, დაოჯახებული ჩემო კარგო. მაგრამ ეს არ უშლის ხელს, ეს არ უშლის ხელს, რომ მან დასახოს მომავალი თავისი. აი ნახეთ, თქვენთან აპირებს ის ურთიერთობის გაგრძელებას. მაგრამ აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ მან მიატოვოს ოჯახი და თქვენ შეგირთოთ ცოლად, ასე ვთქვათ. თქვენ წაგაყვანოთ, როგორ ხედავს ტარო, ესე იგი, აი ამ სიტუაციას, რომ დაუშვათ მას, ისე მოსწონდეთ თქვენ და ისე უყვარდით, რომ ოჯახი მიატოვოს და თქვენ წაგაყვანოთ მეუღლეთ. აბა ვნახოთ, თქვენ აგირჩიოთ მეუღლეთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო პერსპექტივაში, როგორ ხედავს ტარო თქვენ მის მეუღლეთ, როგორ ხედავთ. აბა ვნახოთ. საუბრობ საკურორტო რომანზე, რომელსაც სავარაუდოდ შესაძლებელია ასეთი გაგრძელება ჰქონდეს. როგორ ხედავს ტარო ამ გაგრძელებას? თქვენ მას მართლაც მნიშვნელოვანი იქნებით აი ამ პერიოდში მისთვის. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მოხიბლულია თქვენით. და რაღაც პერიოდი შეიძლება ითქვას ამაზე, ფიქრობს კიდევაც, რომ რა ქნას, როგორ მოიქცეს. მაგრამ ნახეთ, ჩანს გზა და ზოგი შექცევა მისი მხრიდან. ესეც საკურორტო რომანი. და აქვე ჩერდება, აი ასეთნაირად ჩერდება აი ეს ურთიერთობა, ჩემო კარგო. ზურგის შექცევით. Ну, в принципе, მეც რას უნდა ელოდოს ადამიანი, თქვათ, დაოჯახებული ცოლიანი მამაკაცისგან, ხო გესმით? აი ამიტომ არ უნდა დაიჭიროს გასათხოვარმა გოგომ ცოლიან მამაკაცთან ურთიერთობა. ამიტომ არ ღირს. იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში ქმრები ვერტოვებენ ოჯახს, ხო გესმით? ვერტოვებენ აი ასეთი რაღაცა დროებითი ურთიერთობების გამო. Ну, в შემთხვევაში იცით რა არის, ახლა თქვენ ინფორმაცია უკვე მიღებული გაქვთ და უკვე თქვენ იცით, როგორ მოიქცევით. შეგიძლიათ, ну, დროებით რაღაცა გაერთოთ ამ მამაკაცთან. Ну, რა მოხდა ახლა ეს ცხოვრება? გაერთეთ. საკურორტო რომანი იქნება, რაღაც ახალი შთაბეჭდილებები, გაილამაზეთ ცხოვრება, მაგრამ აქვე გაფრთხილებთ, რომ მეტის იმედი აღარ გქონდეთ იმ მამაკაცისგან. მეტი, ну, რა მაქვს შესაძლებლობაში დაოჯახება მასთან, რამდენადაც ტაროს ინფორმაციით ეს მამაკაცი იქნება დაოჯახებული. ხო, აი ასეთი სიტუაცია ამოვიდა. არ არის აუცილებელი, რომ ყველა ქალზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ვიზედაც რეზონირდება, უბრალოდ იმან გამოიყენოს ეს ინფორმაცია სათავისოდ, ვისაც აწყობს გამოიყენებს, ვისაც არა.
ხო აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასე თემაზე: საკურორტო რომანი, ზაფხულის თვეები. ინფორმაცია გვემიღებული გაქვთ, თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ ამ ინფორმაციით. ვიდეო აქტუალურია როგორც ეხლა, ასე იქნება აქტუალური ერთ თვეშიც, ორ თვეშიც, ერთ წელიწადში და ყოველთვის, როცა კი მნახველი ნახავს მას. და საუბარი არის ზაფხულის თვეების საკურორტო რომანზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ დალაიქება ვიდეო, მოიწონეთ. ეს იქნება როგორც ტაროსთვის ძალიან კარგი, აგრეთვე თქვენთვისაც, რამდენთაც ინფორმაცია გაქვთ მიღებული და ამ ინფორმაციის მიღებაში საჭირო და სასურველია მადლიერების გამოხატვა და არა მარტო ამ შემთხვევაში, ზოგადად საერთოდ, როცა ინფორმაციას მიიღებთ ან ნებისმიერ რაღაცას, მადლიერება უნდა გამოვხატოთ ყველა. ეს არის ერთგვარი ენერგიების გაცვლა გამოცვლის, რო იყო სამყაროს მიერი პრინციპი. ხო, ასე დამკვარად ჩვენი საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და მშვიდობიანი დასვენება ზაფხულის პერიოდში. ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.